თუ ერთი ლევან ხაბეიშვილის ასე ეშინიათ, ჩვენ თუ ბევრი ვიქნებით, მიუხედავად რაღაცეებისა, იყო გაუგებრობები ოპოზიციაში, მაგრამ აი ჭეშმარიტების მომენტი, მეგობრებო, აი შესაძლებლობა. გამოჩნდა, რომ ეს უსინდისოები ქრისტიანობასთან რო არ ჩაუვლია ამ ხალხს. ქრისტიანობაზე გველაპარაკებიან და ქრისტე არის ჩაგრულის მხარეს და რამდენჯერ უნდა დაგვჩაგროს ჩვენ ივანიშვილმა. არ დადგა დრო მიუჩინოთ მას თავისი ადგილი და როგორც ხაბე იტყოდა, გამოუტანოთ განაჩენი. რა არ გაუკეთებია ქართველებს და ვერ გაუკეთებთ ივანიშვილს, რა თქმა უნდა გაუკეთებთ, თუ ვიქნებით ერთიანები. ოღონდ ცივი გონება, ცხელი გული და ხელში ჩვენი სახელმწიფო სიმბოლო, ხუთჯვრიანი დროშა. აი ეს არის ჩვენი ბაირაღი. აი ამითი უნდა მოვიდეთ და ამითი უნდა გავყაროთ ეს მანქურთები. აი მე ფიქრობ, რომ 4 ოქტომბერი არის გადამწყვეტი ბრძოლა საქართველოსთვის. მე ასე ვუყურებ ლევან.